კი, მივესალმებით ჩემს მეორე სტუმარს, ვატო შაქარაშვილს, კონსერვატიული პორტალი საქართველოს უპირველეს ყოვლისა დამფუძნებელს. მადლობა ბატონო, ვატო, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. მივესალმები იმედის მაყურებელს. მთავარი და მნიშვნელოვანი რა იყო თქვენთვის პრემიერის გამოსვლიდან და რამდენად დროული და აუცილებელი იყო ეს გამოსვლა? უპირველესად უნდა ითქვას, რომ ეს იყო მართლაც საეტაპო მნიშვნელობის გამოსვლა, დახუნძრული და სავსე ძალიან კაფიო კონკრეტული გზავნილებით, რომლებიც თავის მხრივ გამოხატავდნენ ქართველი ხალხის უმრავლესობის ნებასა და პოზიციას, რომელიც გულისხმობს შემდეგს, რომ ჩვენ ღრმად გვწამს და გვჯერა, რომ სწორედ ტრადიციული ღირებულებების შენარჩუნებით არის შესაძლებელი გადარჩენა ამ თანამედროვე სამყაროში, გლობალიზაციის, ომების, კრიზისების პირობებში. ეს იყო მთავარი გზავნილი და ეს იყო რეალურად ქართველი ხალხის გულისხმა, შეიძლება ითქვას, თითოეული ქართველის სულიდან და გულიდან წამოსული წინადადებები, რომელიც პრემიერმა ამ ძალიან მნიშვნელოვან კონფერენციაზე გააჟღერა. კიდევ მნიშვნელოვანი იყო იმ კუთხითაც, რომ საქართველოში ჩვენ დავინახეთ განსხვავებული ევროპაც. იცით თქვენ, რომ ნაც ლიბერალური მედია და ლიბერალური დიქტატი არ უზრუნველყოფს და ყველანაირად ხელს უშლის, რომ ჩვენ საქართველოს მოსახლეობამ მიიღოს ალტერნატიული ინფორმაცია და ჩაიკეტოს იმ წრეში, რასაც თვითონ გვთავაზობენ და იმ, ესე ვთქვათ, ნარატივებში. ჩვენ ნახეთ, რომ საბედნიეროდ ამ ბრძოლაში, ანუ ტრადიციული ღირებულებების სადარაჯოზე არ ვართ მარტო და ევროპისა და ამერიკის მასშტაბით და სხვა კონტინენტებზეც ყავს ჩვენ ძალიან სერიოზული მოკავშირეები და ზოგადად 2-0 სიტყვა უნდა ითქვას ასევე ამ კონფერენციაზეც, მის ისტორიაზე. ეს არის 1974 წელს დაფუძნებული ყოველწლიური კონფერენცია ამერიკაში, ამერიკელ ახალგაზრდა კონსერვატორთან მიერ, რომელსაც ახსოვს ძალიან ბევრი პოლიტიკური და საზოგადოებრივი ფიგურის შთამბეჭდავი გამოსვლები, მათ შორის რონალდ რეიგანის, მათ შორის დონალდ ტრამპის, სხვადასხვა შტატის გუბერნატორების, კონგრესმენების, სენატორების, სამხრეთ ამერიკული ქვეყნის ლიდერების, ევროპული ქვეყნის ლიდერების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბატონო, ბატონო, თქვენ საუბრობდით ახლა, რომ ჩვენ ბევრი მოკავშირე ვნახეთო დასავლეთშიო. ეს გასაგებია, მაგრამ ჩვენ ასევე ვნახეთ, რომ ოპოზიციის კრიტიკული ნარატივი ზოგიერთმა ევროპარლამენტარმა გააგრძელა, ასე ვთქვათ. რატომ არის ევროპარლამენტარების მხრიდან ასეთი ორკესტრირებული შეტევა ქართულ ოცნებაზე, როგორ ფიქრობთ? ის, რომ იმაზე, რომ ეს კონფერენცია მთლიანობაში და კონკრეტულად ირაკლი ღარიბაშვილის იქ წარდგომა იყო ძალიან წარმატებული, მეტყველებს ჩვენი ლიბერალების ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ რეაქციები, ისტერიკა, რომელიც გამოიწვია ამ კონფერენციამ, რას არ იფიქრებენ, რას არ უწოდებენ. ესე იგი, თურმე რონალდ რეიგანიც კი პრორუსი ბნელი და პროპუტინისტი ყოფილა, რა ვიცი, შეიძლება გადაწვდნენ ედმუნდ ბერგსაც, ბრიტანელ ფილოსოფოს, კონსერვატიული თეორიის ფუძემდებელ მამასაც და თქვან, რომ ის იყო პრორუსი ბნელი და, ესე ვთქვათ, პროპუტინისტი ლიდერი. რა თქმა უნდა, მე წინა გამოსვლელსაც უსმენდი და აბსოლუტურად დავეთანხმები, როდესაც ვერაფერს რაციონალურს, ვერანაირ არგუმენტს, ვერანაირ საწინააღმდეგოს რაციონალურს ვერ აფიქსირებენ და ვერ მოყავთ, ესე ვთქვათ, არგუმენტად, მერე გადადიან ასეთ აბსურდებზე და ნახეთ თქვენ ევროპარლამენტარ მირიამ ლექსმანის თუ ლუქსმანის შეურაცხყოფელი წარმოუდგენელი განცხადება, რომ ის ყველაფერი, თურმე რაზეც ბატონი პრემიერი საკუთარ შესანიშნავ გამოსვლაში ლაპარაკობდა და ხას უსვამდა იმ ღირებულებებს, ქრისტიანობას, ოჯახს, მორალურ საყდენს, ეს ყველაფერი ყოფილა ქართული კოშმარი. წარმოიდგინეთ, რის უფლებას აძლევს ეს ადამიანი საკუთარ თავს, რომ აი ამ ღირებულებებს, რომელიც რეალურად ჩვენი სახელმწიფოებრიობის საყრდენია, რამაც აქამდე მოგვიყვანა, ჩვენ რეალურად ამ ყველაფერს უწოდებს ქართულ კოშმარს, ამით შეურაცხყოფას აყენებს ქართველ ხალხს და კიდევ ერთხელ ძალიან კაფიოდ ავლებს წითელ ხაზს ჩვენს და მათ შორის. ხა, ეს კონტრასტი ძალიან კარგად დაგვანახა ასევე იმ გამოფენამ ბჭყალებში, რა თქმა უნდა, რომელიც გამართა ევროპარლამენტის შენობაში სახელწოდებით სექსუალური გეი ESO, რომელიც შედგა
სწორედ აი ღონისძიების პარალელურად, რომელიც იმართებოდა ბუდაპეშტში გულისხმობ კონსერვატიულ კონფერენციას. აი ეს არის სწორედ კონტრასტი და ეს არის დაპირისპირება ნამდვილი ჭეშმარიტი ევროპისა იმ ფსევდო ღირებულებებთან, ფსევდო პროგრესთან, რომელსაც თავს გვახვევს ლიბერალური დღესასწრიგი, რომელსაც პრემიერმა ორბანმა ძალიან მართებულად უწოდა ლიბერალური ვირუსი. ეს ვირუსი არის საკმაოდ აგრესიული და აი კონკრეტული გამოვლინებებს პოვებს დასავლეთში, მათ შორის, როდესაც ჩვენ გვეუბნებიან, რომ ეს ბრძოლა რაღაც თითიდან გამოწვეულია და თითქოს ხელოვნურია, მე გეტყვით აი კონკრეტულ ფაქტს, საჯარო ფაქტს, როდესაც სულ რამდენიმე დღის წინ მინესოტა შტატში მიიღეს კანონი, რომლის მიხედვითაც შტატის ადმინისტრაციას და შესაბამი სამსახურებს ეძლევათ უფლება ოჯახებს წაართვან ბავშვები, ის ბავშვები, რომლებსაც საკუთარი მშობლები არაძლევენ, საკუთარ არასრულწლოვან შვილებს არაძლევენ უფლებას შეიცვალონ სქესი. წარმოგიდგენიათ, რა ხდება მშობლებს, ართმევენ არასრულწლოვან შვილებს, რომლებსაც მშობლები არაძლევენ სქესის შეცვლის უფლებას. და რა არის აქ წარმოუდგენელი, კიდევ ერთი იცით, რომ ამავე შტატში 21 წლამდე ადამიანი ვერ იყიდის ერთბოდ ლუც და ალკოჰოლურ სასმელს და ამ დროს შეიძლება რომ 5 ან 7 წლის არასრულწლოვან ბავშვს მისცენ უფლება სქესის შეცვლაზე და ესე ვთქვათ პირიქით წაახალისონ, გამოსტაცონ ოჯახს და შემდეგ თავად ჩაუტაროს შტატის დაფინანსებით, შტატის ადმინისტრაციის დაფინანსებით ეს ოპერაცია. აი ამის წინააღმდეგ არის მშობელი ნომერი 1, მშობელი ნომერი 2, სქესის შეცვლის, პროპაგანდის, აგრესიის წინააღმდეგ იყო ეს კონფერენცია მიმართული და საიმედოა და იმედის მომცემია, რომ აბძოლაში არ ვართ მარტო, იქ გაჟღერდა ასევე ეხა ლიბერალებსაც რომ დაუპირისპიროთ კიდევ ერთი, ხო, რა მასშტაბებზე გადიან, ესე იგი, ნახევარი სამყარო ყოფილა პრორუსი, პროპუტინისტი და ბნელი, ჯორჯა მელონი, რომლის პარტიაც მოვიდა იტალიის ხელისუფლებაში, რომელმაც ძალიან კაფიო თქვა საკუთარი საარჩევნო კამპანიის პროცესში, რომ ის არის ქალი, ის არის დედა და ის არის ქრისტიანი. აბა, კითხოთ ეხა, ეს არის ანტიდასავლური და ესე ვთქვათ, ბნელი და წარსულში დარჩენა თუ მირიან ლექსმანი, რომელიც ამბობს, რომ ეს ყველაფერი, ტრადიციული ღირებულებები, ქრისტიანობა, ეროვნული იდენტობა, მორალური საყდენები და ორიენტირები, ეს არის ქართული кошмари. აბა, გავაკეთებინოთ არჩევანი ჩვენს ესე ვთქვათ ლიბერალებს და სადამდე წავა? სავარაუდოდ მან უკვე თავისი აზრი თქვა და დავტოვოთ მის აზრთან მარტო. ძალიან დიდი მადლობა ბატონო, გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ მეორე სტუმარი გვ